დღეს წვიმიანი ამინდი გვაქვს, მაგრამ ასეთი ხედი როცა არის, ამით არა აქვს მნიშვნელობა. უნდა გაჩვენოთ ერთსაძინებლიანი ბინა, გარემონტებული, 47 კვადრატია ამ ბინის ფართი. მდებარეობს მუხიანში, ბრიცხადავას 38 ნომერში, მეათე სართულზე. აქ გვაქვს მისაღები სამზარეულო ჩაშენებული ტექნიკით, სველი წერტილი, იქ შევალთ მოგვიანებით. ახლა შევიხედოთ საძინებელ ოთახში, შეხედეთ რა ლამაზი საძინებელია. გვაქვს ფანჯარა, საკმაოდ ლამაზი ხედით, თუმცა ხედს აი ივნიდანაც გაჩვენებთ. გადავიდეთ სველ წერტილში. იქამდე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ სამზარეულო გამოიყურება ძალიან ლამაზად. მთლიანად ბინაში რემონტი არის საკმაოდ თანამედროვე. მხოლოდ ის არის საჭირო, რომ თქვენი გემოვნებით მოაწყოთ ავეჯით. ახლა გავიდეთ აივანზე. აივნის ფართი არის 4 კვადრატი და არის ესეთი ულამაზესი ხედი. მოჩანს თბილისის ზღვაც. აქ შენდება სამსართულიანი სახლი, ამიტომ პრობლემას არ წარმოადგენს, ეს ხედი არასდროს არ დაგეკარგებათ. დაინტერესების შემთხვევაში აუცილებლად დამიკავშირდეთ მითითებულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.